Ushangichqidis sakhelobis sakhmtsipo professional teatrshi khval premiera ra muamzada dasma maqurebeltan shesakhvedrat tslis pirveli tsarmodgenis generaluri repetitsia spektrshi. Meshvide sajaro skolis metsxer klaselebi prokhorientatsiisa da karieris dagegmis akademiuri saatit kveqnis umaghles sakanomdeblo organoshi, rogor tsarimarta deputatan shekhvedra saganmanatlebro programis parglebshi. Margueti Urieta sexy season is Mugibata Serie Sagrzelebs, Machit Tribulis, Meshachtestan Gaslaze. Premier მზადება უშანგიჩხეიძის სახელობის დრამატული თეატრის სცენაზე ზესტაფონელი მაყურებელი ხვალ ახალ სპექტაკლს ხილავს. Მთავარი როლი ასექვია თამარ ბართაიას პიესას, რომელზე მუშაობას რეჟისორმა გიგა ქურციკიძემ თვენახევრის წინ დაიწყო. Როგორც რეჟისორმა აღნიშნა, სპექტაკლში ხუთი მსახიობი თამაშობს, რომელთაც ბოლომით ითებებს აძლევს და დასცენს, რომ მათთან მუშაობა საკმაოდ სასიამოვნო იყო. Magra, I said, I did a repetition. Auza, da, trida, Katowice. Katowice. Magra, ho, ho. Direct or not, shandy repetition. I said, I did a repetition. No, princess, you პირველ რიგში თვითონ რაც შეეხება სპექტაკლს, ეს გახლავთ თამარ ბართაიას პიესის მიხედვით, ამავე სახელწოდების მიხედვით, რომელმაც 2010 წელში ლიტერატურულ პრემია აღებული საბა, როგორც საუკეთესო პიესა. Თვითონ სპექტაკლში ყველაზე სტაფანის თეატრის მსახიობი მონაწილეობს, ხუთი მსახიობია დაკავებული. Რაც შეეხება მუშაობის პროცესს, უკვე თვე და ორი კვირაა პრინციპში, რაც ერთად ავართ და ჩემთვის საკმაოდ სასიამოვნო იყო, ეს ჩემი პირველი შეხვედრა არ არის ზესტაფონის თეატრთან და ზესტაფონის მსახიობებთან, მე მეოთხედ შევხვდი უკვე ამდას და საკმაოდ საინტერესო იყო ჩემთვის ყოველგვარი კეკლუსობის გარეშე მასთან მუშაობა და ვფიქრობ, არ მინდა წინმოვლენებს გავუსრო, ვფიქრობ მათაც ისიამოვნოს ჩემთან ერთად იმ პროცესით, რაც ერთად გავიარეთ. Spectacles დეტალებს არ ასაჯაროებენ, თუმცა როგორც მსახიობები აცხადებენ, დრამატური ნაწარმოები თანამედროვეობისთვის აქტუალურ თემებს შეეხება. Მათი როლები კი კვლავ და კვლავ თეატრის სიყვარულს ამტკიცებს. Მთავარი ბარომეტრი და შემფასებელი მათთვის მაყურებელია, რომელთაც სპექტაკლის ნახვისკენ მოუწოდებენ. Წლის პირველი სპექტაკლის პრემიერა ხვალ 18 საათზე გაიმართება. Სცენარის შინაარსზე მე არ ვისაუბრებ. Მე ვისაუბრებ ჩემს პერსონაჟზე. Მე ვარ ყოფილი ფილოსოფოსი, მეცნიერი, ჩემო ბატონო, ამჟამად პენსიაში გავედი და თეატრის სიყვარულმა მომიყვანა თეატრში და დურგლად ვმუშაობ ჩემო ბატონო. Სხვათა შორის ისე მიყვარს თეატრი და ისე მიყვარს გარემო იქ შექმნილი, რომ ბევრ პროფესიონალ არტისტსაც კი ვჯობია ჩემო ბატონო და პრეტენზია გამაჩნია დიდი როლების თამაშის. მე ვიტყოდი იმას, რომ აქ ხუთი პერსონაჟი არის ამ პიესაში და მე ვფიქრობ, რომ ყველა მთავარი როლი არის და პიესასაც მთავარი როლი ქვია. Და რა არის ისიც, იმაზე არ ვისაუბროთ ახლა, ბადრი, როგორ რა ახდება, როგორ, იმიტომ რომ ხვალ პრემიერა უკვე და დავტოვოთ ინკოგნიტოდ. Მე ვფიქრობ, რომ მთავარი ბარომეტრი ერთეული ჩვენთვის შემფასებელი, მთავარი ბარომეტრი მაყურებელია და თვითონ პროცესი, რაც მიმდინარეობდა თვეზე მეტია, მე მგონი ნორმალურად, არც ნაჩქარები, არც დაგვიანებულია, ზუსტად ჩავჯექით იმ პერიოდში და დიდი სეიმით ველოდებით ხვალინდელ დღეს და კიდევ ერთი მორიგი სპექტაკლი გვინდა შევთავაზოთ ჩვენ საყვარელ ზესტაფონელ მაყურებელს. ცოტა ვღელავთ, ნერვიულობთ, არის წინასაპრემიერო გაწყობილი და ჩემი როლიც ერთ-ერთი რეჟისორის როლი მაქვს და წინასწარ არ გავყიდოთ არაფერი, ნახოთ ხვალ და ველოდოთ. Ნება მომეცით, მე აუცილებლად მიმართოთ ჩემს ერთგულ
მაყურებელს, რომელიც მობრძანდება ხვალ პრემიერაზე, კიდევ ერთხელ მინდა რომ მიულოცოთ ჩემს საპონელებს, რომ კიდევ ერთი პრემიერა შესანიშნავი სპექტაკლია ჩემის აზრით, მაგრამ მაინც მივცეთ ჩვენ მაყურებელს, რომ თვითონ გასაჯოს როგორი სპექტაკლი გამოვა და მე მინდა რომ აუცილებლად პარტერი, არა მარტო პარტერი, მთელი თეატრი გადაიტვირთოს მაყურებლით, გვაქვს 18-ში და ასევე შევახსენებ, რომ ჩვენ გვექნება ისე ეს 23-ში საღამოს 6 საათზე და შემდეგ სკოლებისათვის ჩვენ 24-ში მივცევთ ამ სპექტაკლს და აბა გილოცავთ შემოგარგებულ წენასარ და ველოდები თქვენ სულას თეატრისაკენ. გილოცავთ. Umrat parlament chi zestafonis meshvide sajaro skola sakartvelos umagles sakanomdeblo organoshi imqopeboda meche klasis mostavleebma resurs tsentris skolis direktorisa da pedagogebis organizebit saganmanatleblo proekti sakhelzodebit profesiuli orientatsiisa da karieris dagegma parlamentchi ganakhortsieles parlamentis shenobis datvalierebisa da mokle istoriis gatsnobis shemdeg mostavleebi saparlamento stomas da sakomiteto mosmenebs daesren ertgvari gidoba mat parlamentis sazogadoebastan urtier Departamentis specialist Magauzia. Orietos Totmetis Lidan, Canatrevisa Ministros Mir, Arisinici Rebulis Proecti, Proecti Misnatis Sahos, Musalema, Gansas Grunt, Avienti, Momoli Propesia. The Akedangamum Dinare, Twiton Matkadats with us, Rom Chamosulit, and Sakartelos Parliament, Shefadroden, the Deputatebs, Parliamentists, Ereps, Daushwalot, Chevebi, Matkan Moes, Minatrevan, the Shefadra Shedga, Esproecti Horzil de Bametsreklas, Shiunda Gitrat. Და აქ წარმოდგენილი იყვნენ მეცხრე კლასის მოსწავლეები. Განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინიციატივით ფუნქციონირებს პროექტი „აირჩიე პროფესია“. ჩვენ სკოლაში წარმატებულად დაინერგა ამ პროფესიის გაკვეთილები კარიერული ორიენტაციისა და დაგეგმვის შესახებ. Მე გახლავართ ამ სპეციალობის წარმომადგენელი და პედაგოგი ამ საკითხში. დღეს რესურს ცენტრისა და სკოლის დირექციის ორგანიზატორობით მოხდა შეხვედრა პარლამენტის წევრებთან, განსხვავებული სხვადასხვა პროფესიის მქონე ადამიანებთან, ფიქრობ, რომ დღევანდელი შეხვედრა საინტერესო, ღირებული და მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, პედაგოგებისთვის და ჩვენი მოსწავლეებისათვის. ბავშვებს აინტერესებდათ პარლამენტში მიმდინარე პროცესები, საკანონმდებლო მუშაობა, საქმიანობა, რადგანაც ხშირად ისინი თვალს ადევნებდნენ ხოლმე პარლამენტის ხუნებს, ან მათი მშობლები, ამიტომ მათ აინტერესებდათ, როგორ მიიღება კანონი. ისინი გაეცნენ საქართველოს პარლამენტის შენობას, მის ისტორიას, აინტერესებდათ, როდის გადმოვიდა პარლამენტი ქალაქ ქუთაისში. Პროექტის ფარგლებში მოსწავლეები პარლამენტარ შალვა კიკნაველიძეს შეხვდნენ. Მათ მიერ შესრულებული ფოტო და ვიდეო კოლაჟის პრეზენტაციის შემდეგ შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში გადაიზარდა. Ახალგაზრდების თქმით, პარლამენტარის რეკომენდაციები და რჩევები სამომავლო და აუცილებლად გამოადგებათ. მომასპინძლეთ ზესტაფონის ნომერ 17 საშუალო სკოლის მოსწავლეებს საქართველოს პარლამენტში. Ახალგაზრდებმა დაათვალიერეს პარლამენტი, ასევე გაეცნეს საკანონმდებლო ორგანოს მუშაობის სპეციფიკას და ასევე ვისაუბრეთ ძალიან ბევრ მათთვის საინტერესო საკითხებს. Მე როგორც ხსნომაზე ვახსენე, საკმაოდ არ მაქვს ვერ გადაწყვეტილი რა პროფესიას გავყვები და დიდი გავლენა მოახდინა ამ ხსნომამ და მას ასევე მომცა რჩევები, რომელიც ასაც აუცილებლად გავითვალისწინებ. მოსწავლეების შეფასებით აღნიშნულ პროექტზე მუშაობა და განხორციელება საინტერესო იყო. მისი რეალიზებისთვის მეცხრე კლასელებმა განსაკუთრებული მადლობა პარლამენტარ შალვა კიკნაველიძეს გადაუხადეს და იმედი გამოთქვეს, რომ პარლამენტში ანალოგიური შეხვედრები სამომავლოდ ჩატარდება. Მუშაობის პროცესი იყო, ჩვენ ყველანი მუშაობდით ერთად, რადგანაც პროექტი იყო საჯარო და უნდა წარგვედგინა პარლამენტში. Ვფიქრობ, ეს ყველაფერი გამოგვივიდა, რადგან ჩვენ დღეს გავაცანით შალვა კიკნაველიძეს ჩვენი პროექტი. Ძალიან დიდი გამოცდილება მივიღეთ ამ პროექტიდან, რადგანაც იყო სასკოლო პროფორიენტაციის გაკვეთილიდან გავეცანით სხვადასხვა პროფესიებს და მივიღეთ დიდი გამოცდილება. Ძალიან ბევრი რამ გავიგე შალვა კიკნაველიძისაგან. Პირველ რიგში მინდა მას გადაუხადოთ ძალიან დიდი მადლობა, ასევე ზესტაფონის რესურს ცენტრ და რაც მთავარია ჩემს სკოლას იმისათვის რომ მომცა შესაძლებლობა ყოფილიყავი პარლამენტში შეხვედრილიყავი სხვადასხვა ცნობილ ადამიანებს და ვფიქრობ რომ ეს შეხვედრები მომავალშიდაც გაგრძელდება მომცემს ძალიან დიდ გამოცდილებას რესურს ცენტრის უფროსის განმარტებით განათლების სამინისტროს აღნიშნულ პროექტში მუნიციპალიტეტის სხვა სკოლებით ჩაერთვებიან
ჩვენ ვცდილობთ რომ ყველა სკოლა მოვიცვათ ესტაფონში და სულ მალ დაგეგმილი გვაქვს შედგენილი გვაქვს გრაფიკი თითქმის ყველა სკოლა მოახერხებს აქ ჩამოსვლას და თავის სამოქალაქო ცნობიერ სამაღლებას. გაიმართეს საქართველოს 27 ეროვნული ჩემპიონატის მეორე ლიგის დასავლეთის ზონის გათამაშების მე-15 ტურის შეხვედრები. მარგვეთი 2006 გასვლითი თამაში ჰქონდა ტყიბულში ადგილობრივ მეშახტესთან. მატჩი მძიმე მეტეოროლოგიურ პირობებში წარიმართა. მოედანზე თამაში თოვლი და წვიმა ართულებდა. ამის მიუხედავად ის უშეღავათო ბრძოლაში ჩატარდა. ზესტაფონელთა მხრიდან პირველი ნახევრის ბოლო წუთზე წამოწებული ლამაზი კომბინაცია გოლით ონისე ჩინჩალაძემ დააგვირგვინა. მარგოლ ფეხბურთელთა შეტევები მეორე ტაიმშიც გაგრძელდა. 71 წუთზე ზესტაფონელთა ანგარიშზე უკვე მეორე გოლიც იყო, რომლის ავტორიც გიგა ტიულდიანი გახდა. ზესტაფონელთა უპირატესობამ თამაში შედარებით დააწყნარა და ასე ამ შედეგით დასრულდებოდა კიდეც, რომ არ არტყებულელთა მიერ მსაჯის მიერ კომპენსირებული დროის მაქსიმალურად შედეგიანად გამოყენება. მათ მარგველი მცველების მოდუნებით ისარგებლეს და პრესტიჟის გოლის გატანაც შეძლეს. მომდევნო მატჩი მარგვეთი 2006 21 მარტს ზესტაფონში ამბროლაურის რაჭას უმასპინძლებს. შეხვედრის დასაწყისი 15 საათია.